საპატრიარქოს საქველმოქმედო ფონდის ხელმძღვანელი ლაშა ჟვანია მის მიმართ კახა ბენდუკიძის უცენზურო გამონათქვამს ხულიგნობის კვალიფიკაციას აძლევს. შეგახსენებთ, რამდენიმე დღის წინ ტელეკომპანია იმედის ток-შოუში ლაშა ჟვანია კახა ბენდუკიძე უწმაწურის სიტყვით მოიხსენია, როგორც ჟვანია აცხადებს, ток-შოუში სტუმრად მიწვეულ ბენდუკიძეს კითხვებზე პასუხი არ ჰქონდა და ამის გამო სიტყვა თავდასხმაზე გადავიდა. ჟვანია ერწმუნება, რომ გადაცემაში ბენდუკიძის შეგნებულად არ უპასუხა. საქველმოქმედო ფონდის ხელმძღვანელი ბენდუკიძის მიმართ ადმინისტრაციული სარჯელის დაკისრებას ითხოვს, თუმცა თავად ჟვანია ჩილოს არაპირებს. არ შეიძლება ადამიანს მიატოვოს შეუება. მე არ მქონია საშუალება, მე მქონდა მხოლოდ და მხოლოდ სამჯერ ჩართვა მეგრელი. საზოგადოებამ არ უნდა დაუშვას ასეთი ქმედებების ტირაჟირება. ეს არის სავალალო და უფრო მეტსაც გეტყვით. პირველი მისი ქმედება ჩემგან ჩივილი არ ჭირდება მას, იმიტომ რომ მე ირად თიურისტი გახლავართ და მის ქმედებაში ვხედავთ რომან ხულიგნობას, რომელიც ადმინისტრაციული სამართალდაროვების კოდექსში განმარტებული არის.